Sport klasi, da imedi zarmovikend. Fitnessi dilit. Ჯანსაღი ცხოვრება იწყება ჩვენთან ერთად. ფილამშვიდობის მოგესალმებით ვაკის პარკიდან. დღეს ვეკნება კონტეინერზე ვარდიში, ვიმუშავოთ თელსხეულზე ინტენსიურად. ჩვენს მოვარდიშესთან ნიკა ფანიაშვილთან ერთად. ეს ვარ ინტენსიური მძიმე ვარდიში, გვიმუშავებთ სამ ძირითად ნივთზე, ეს არის ბოქსი, როუპი და გრიპ. პირველი გვექნება შეხტომი. შეულებივართ. შევხდეთ სწორი წელით, ჩამოდივართ, შეგიძლიათ ჩამოხდე. 20 წამის განმავლობაში მუშაობთ, მოემზადე, წავიდა. შევხდით. ჩამოხდით. ოდნა უფრო ჩქარა, ოდნა უფრო ტემპში. 2 3 აკონტროლო ცუნქვა, 5 წამით, 5. პრესი დაამაგრე. 3, 2, სტოპ, დაისვენე. გადავდივართ შემდეგ ნაწილზე, ეს არის როუპი, ჩაჯდომა და ერთი ერთზე დაკნია. 20 წამი ვმუშაობთ, მოემზადე. 3, 2, 1, წავიდა. კერდი მაღლა. ოდნა უკან გადი, ოდნა უკან გადი და ტანი გადაიხარე წინ. კერდი მაღლა აწიე. სუპერ. 10 წამის განმავლობაში პრესი გაამაგრე. ის უნქე. 5, 4, 3, 2, სტოპ დაისვენე. გადავდივართ გრიპზე და გვაქვს ფრონტალური ჩაჯდომი, ვიღებთ მარს. ჩავდივართ, ვწორდებით. ჩავდივართ, ვწორდებით. 90 გრადუსზე ქვემოთ არ ჩავდივართ, მოდი. მოემზადე. დავი. შეუძვერი და მარტო ჩაჯდომა გასწორებო. შეეცადე ახლოს დაიდო ხართან. ორი წელი გაასწორე, პრესი გაამაგრე. მუხლები ოდნავ გარეთ გაუშვი. თერფი არა, მუხლი გაუშვი ოდნავ გარეთ. სუპერ. 5 წამი. 4 3 2 დაისვენე. ვისვენებთ 10 წამის განმავლობაში და უბრუნდებით ისევ შეხტომს. მოემზადე. 3 2 1 წავიდა. 1 ჩამოდა. 2 კონტროლო სუნთქვა. კარგია. ესი გაამაგრე. 5 წამით. 3 2 1 დაისვენე. შემდეგი მოძრაობა თოგზე. 2 2-ვე ხელით ერთდროულად მუშაობთ. მოემზადე. 5 4 3 2 წავიდა. ოდნა უკან გადი და ტანი წინ გადაიხარე. 10 წამის განმავლობაში კიდევ 5 4 3 2 1 ავიღოთ გრიფი. ეხა ვაკეთებთ შეზრომას, კლინს. შეუძვერით, ჩამოვაგდეთ. შეუძვერით, ჩამოვაგდეთ. მოემზადე. 2 1 წავიდა. დავიწყეთ, შეუძვერით, ჩამოვაგდეთ. 1. ოდნა უფრო ტემპში. 2. კერდი მაღლა აწია, პრესი გაამაგრე. 3. 4. 5. 3 მოძრაობაც, კარგად შეუძვერი. 90 გრადუსზე ქვემოთ არ ჩავდივარ, წელი არის სწორი. 3. 2. 1. სტოპ დაისვენე. გადავდივართ ისევ შეხტომზე. 3. 2. 1. წავიდა. ვაკონტროლოთ სუნთქვა. 5 წამით. 3 2 სტოპ დაისვენე. შემდეგი მოძრაობა. როუპს ვამატებთ ლანჯს. ნაბიჯი უკან დაკნა. მუშაობ თითო ფეხზე. 20 წამის განმავლობაში მოემზადე. 3 2 1 წავიდა. პრესი გაამაგრე. წელი არის სწორი. ფეხები ოდნავ ახლოს ერთმანეთთან. სუპერ. 5 4 3 2 სტოპ დაისვენე. შემდეგი მოძრაობა კლინენ პესი. ვიგებთ სწორი წელით გრიპს. შეუძვრეთ, გავშალოთ, შეუძვრეთ, ჩამოვაგდეთ.
უშალოთ 4 წამი. თავარია მენჯით გავიდეთ, უკან მუხლები არ გადის წინ. მოემზადე. 3 2 1 წავიდა მკერდი მაღლა. დაშალე, ჩამოუშვი, ჩამოაგდე 1. 2 3 პრესი გაამაგრე, ქუსლები დატოვე იატაკზე. 4 3 მოძრაობაც. 2 ეთხოვაც. Stop dais. შემოგვიერთდით და ვივარჯიშოთ სუფთაჰაერზე. საფუძი იდეალური არის გარეცავაში. ამით დილის ვარჯიში დასრულებულია. ჯანსაღ და წარმატებულ დღეს გისურვებთ.